ეს ჩვენთან ერთად იმგზავრებს? არა, ბაჩა მერე ჩამოვა დაბლა და არა, მანქანით ამაზე ვამბობ. ეს ჩვენთან ერთად იმგზავრებს და ამითი გადავიდეთ ყველაფერს. ეს არის ჩვენი საფრენი ლოკაცია, მე შეხედე. ჩვენ გვინდა როცა ვსტარტავთ, ბეკავს ეგა. პატარა ნიავით საკმარისია რომ იქიდან ამოდიოდეს, ეხა უყურე, ოდნავ ამოდის. დანარჩენი ეხა რო ავიცვამთ, პატარა ინსტრუქციას მოგცემთ. მოტივაცია მინდა შენი. იაპონელები რო ფინდებიან ხოლმე, რამოდენიმეჯერ რო ვაფრენ ასე. გულზე დაიტყავენ ხელ. გავახრე გაიქეცი, სტარტი არის შენზე, დანარჩენი ფრენა, დაჯდომა ჩემზე. ცუ პატარაზე უნდა პატარაზე როგორ მოტივირებულად გავიქცევით და ეგ არის. აი ეს არის ჩვენი გარეკო. აქედან უნდა გადავხდე? ხო, აქედან უნდა გადავხდე. არ ვიცი, ცოტა რელაქსაციაც კარგია დილას. აი ეს არის რა. მე მომწონს აქაური გარემო ძალიან. ბალახები, მინდვრები, კი რუსთავი, მაგრამ მაინც ზემოდან რო უყურებ, ლამაზია ყველაფერი. აი რა კარგია, ხედავ? რაც არ კაინაო, რა კაინაო. აი. გოგნის მოყოლება მეგზურის და. ეს ანგრიას აქვს დაბადებული. ხო არ ჯობია რომ თავი შევიკავოთ? ხო არ ჯობია რომ თავი შევიკავოთ და ეს დავდო შეიძლება? კი, შევაკავოთ. კი. იმიტომ რომ აი გაქნების წინ რაღაც ის არის ემოცია. ხო. ნუ ალბათ ერთ-ერთი მთავარი ემოცია ეს იმისა, რომ რამდენჯერ დავფრინავ, სულ დავფრინავ, სულ მაქვს ხოლმე ეს ემოცია და სწორედ ეს არის ის პატარა ალბათ ადრენალინი, ენდორფინი თუ რაც არის, რომელიც მიზიდავს და რაღაც ვარ დამოკიდებული თითქოს. გადახტომას გადაგვიღებთ? ყველაფერს იღებს მე. თუ გინდა გადაგიღებ, შოუი. ის მაინც გიჭირავს და ყველაფერს იღებს. ეს იღებს ყველაფერს. შენ გვერდიდან გადაიღე მაინც. ასე დაიკავე მე. შენი ტელეფონი აიღე. და გვერდიდან მაინც კაი კადრები გადაიღე. ჩემი თხოვნაა რომ არ ჩაჯდე მეა, არ დაჯდე და არ გაჩერდე. კარგი, არავითარ შემთხვევაში. სანამ არ გადავხვდებით, მანამდე ხო, როგორ დავჯდე? ჯდებიან ხოლმე. ეს რო უკან გეკაჩება, უი და ჯდებიან ხოლმე. არ მიაქციო მაგას ყურადღება, როგორც გინდა ისე დაიკავე. აჰა. ის უბრალოდ ნებული არის და ხელში გიკავე. ანუ ხელიდან რომც გამივარდეს? არ არის პრობლემა. მაგაზე არის ფიქრო არ იჯავრა. ჩვენ ახლა ველოდებით პატარა ნიავს, ბაჩაც გადაიღოს კაი სურათებს. აი ხეს გაინახე. აი. კაი, პატარა ნიავი გვინდა ეხა მეა. მე რო გეტყვი 1 2 3, ასე პირდაპირ მიმართულებით თავისუფალი სივრცისკენ პირდაპირ. კაი ნიავს დაუცადოთ. ამოვიდეს კაი ნიავი, არის ხოლმე პერიოდულად კაი ნიავი. ძალიან. 1 2 და 3. წავედით? წავედით მე, მაგრა გაიქეცი. მაგრა გაიქეცი მე, მაგრა გაიქეცი. მაგრა გაიქეცი მე, მაგრა გაიქეცი. მაგრა გაიქეცი მე, მაგრა გაიქეცი. Good job. Good job. And inside. ეგრე, აბა რა. აბა რა, მეა. ასე, ეხა დაიკავე, აი ეს არის ჩვენი პირველი სტარტის ემოცია. ხო ხვდები აი როგორი რაღაც პატარა დაძაბული იყო მოტივაცია, აბა როგორი იქნება რანაირი. ეს ასე მეა, ასე დავაძლე. აი კადრები რო გამოგვივიდეს. აი ესე არის, მაგრამ არა უშავს, შეგიძლია მეორე ხელში დაიკავო. რელაქს. აი ასე რა. აი ასე. ეხა აი ნელა აბწევს. აუ რა კაია, რამდენ მეტრზე ვიქნებით ეხლა? ეხა 750-დან გამოვედით და 380-ზე ვჯდებით.იანობაში დაახლოებით 350 მეტრამდე გვაქვს. აუ რა კაია, ზევითა ხედვაც. კადრები კიდევ უფრო ლამაზი გექნება და უფრო საინტერესო ხედები გამოგვიშტება კადრებში. ავტობადის შეგრძნებაც. ეს მომენტი მოსწონს. კი, კაია ძალიან. ეხა პატარა მანევრებით.